სასამართლოს ხდომაზე შუამდგომლობას აყენებს შალვა ნათელაშვილი მოითხოვს სასამართლომ შეაჩერო სემეკის ადმინისტრაციული წარმოება დენის ტარიფის გაზრდასთან დაკავშირებით. შალვა ნათელაშვილის ადვოკატის განცხადებით სემეკს არ აქვს უფლება დენის ტარიფი გაზარდოს, თუნდაც მანამდე სანამ სასამართლო პროცესი არ დასრულდება. Декабрის თვეში ველოდებით ახალდადგენილებას ტარიფის კიდევ გაზრდასთან დაკავშირებით, რაც ფაქტიურად აზრს აკარგინებს ამ სასამართლო დავას. ამიტომ სასამართლოს ხდომა უნდა დავიწყოთ იმ შუამდგომლობით, რომ სასამართლომ აუცილებლად უნდა შეაჩეროს ეს ადმინისტრაციული წარმოება. სასამართლო ისტორიას არ ახსოვს პრეცედენტი, როდესაც წინა გაძვირვება ჯერ არ განუხილავს სასამართლოს და უკვე ახლიდან იწყებენ გაძვირვებას. Და მთელი პასუხისგებლობა იმაზე, რაც ხდება და რაც მოხდება, ეკისრება ოცნების შემომხაზავ ხალხს და აგრეთვე იმათ, ვინც სამზარეულოდან უყურებს მოვლენებს და არჩევნებშიც არკადრულებს იმზარებას. უაქციო სიგარეტის შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის ფაქტზე სამართალდამცველებმა.